აბა რა უნდა გვიმღერო, რა მოამზადეთ? მოამზადეთ რამე? რა? ჩვენ სამშობლოს დიდება, ქვეყანა გავწინდება, ძირითადი შემართებით, მივემართებით. ლექსად ხართ თუ სიმღერით მოსული? სიმღერით. სიმღერით, მაშინ იმღერეთ. ჩვენ სამშობლოს დიდება, ქვეყანა გავწინდება, ძირითადი ეს არის ლექსი და რეპი. სხვა რამე ეგება, იმიტომ რომ იმას დავიწყებ ლექსს. ა? ლექსთან ისაც დავიწყებ. დაიწყე. ჩვენ სამშობლოს დიდება, ქვეყანა გავწინდება, ძირითადი შემართებით, მივემართებით, მივცეთ ყველამ ხელი, ხელს მამულისთვის გული, ძღერ საქართველოს ძალიან დიდი პრობლემა გაქვს ჩვენასთან დაკავშირებით. ძალიან დიდი ბოდიში ამას რო გეუბნებით, მაგრამ სიმღერის კონკურსი გვაქვს. მადლობ. არაფერს. I give my love to her, just one more night with you. I risk my life to feel you fall my love. ქართული. ხარად შოღელო მე ჩემს სატრფოს აღარ უღლარავარ, ჩემმა ლამაზმა დამაბნია გულზე დეგალი, შორი შორსადი ჩემი დარდიც სწორედ ეგ არის. დიდი მადლობა. რომელი მომღერალი მოგწონთ, ვინ სცენაზე დგას? ქართველებიდან? ხო. წურწუმია მომწონს ძალიან. მახსენდება შენი სახე, სიზმარშიც ვენატრები, მოვალ შენთან, მოვალ მალე, ამას გეუბნები. მადლობ. გამიფრინდა ვიზედაც რომ გალობდი, მთელ სიცოცხლეს იმისთვის ავხარობდი, იმის გამო მთელ ქვეყანას ვყარობდი, აღარ ჩანს ვიზედაც რომ გალობდი. რამე მხიარული იმღერეთ რა. იმღერა მე თუნდაც უკვე რავალჯერ ნამღერი, დრო ამ წუთებსაც გადააქცევს მალე მოგონებად. მადლობ. კიდევ იმღერა. არა. სამიდალიე შეგერგება არ დაითურები, სამზე მეც დალევ იქვე შმაკად გადაიქცევი, ნაცნობილი კევს ბანცალ რომ გაუყვევი. შენი წვერი. სახლში მისული იქვე კიბესთან ჩაიკეცები. რომელ საფეხბურთზე მღერი ხარ ხოლმე მაგას? სამის მერე. სამის მერე მღერი ხარ ამას? სამიდალიე შეგერგება არ დაითურები. სამზე მეც დალევ დიდი გაგზრე. იქვე შმაკად გადაიქცევი. ნაცნობილი კევს ბანცალ-ბანცალით რომ გაუყვევი. სახლში მისული იქვე კიბესთან ჩაიკეცები. ერთი წამით სადმე ტელევიზიით რომელიმე კონკურსზე მოგისმენიათ რომ კონკურსანტი გამოსულიყო და ესე ემღერა. მე რა მაი რატომ მოხვედი? ავედი ჩვენა, ავედი. აუ. ო კაი კაი. ეს არის ხელში გატარებული კაცი.